სამები დღეს შაბათია და ეთერშია ერთადერთი საქართველოს ტელერადიო თოქშოუ გარემოსაცვლის სფეროში. ამას მე ყოველთვის ხაზს გაუსვამ, სანამ არ გაჩნდება მეორე და მესამე, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში შეიძლება კონკურენციის თვალსაზრისით არ იყოს კარგი, მაგრამ ქვეყნისთვის კარგი იქნება, რაც მეტი იარსებებს ისეთი გადაცემები თუ რუბრიკები მაინც, სადაც ისაუბრებენ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს საკითხზე, რომელიც ადამიანის სიცოცხლეს, მის ფიზიკურ სულიერ არსებობას უკავშირდება და საზოგადოების ჩართულობის გაზრდის ერთ-ერთი ძირითადი ინსტრუმენტია სწორედ მედია, იმიტომ რომ მხოლოდ ხელისუფლების იმედად ყოფნა კარგი გაგებითაც ალბათ ხელისუფლებისთვის კარგი არ იქნება, იმიტომ რომ ხელისუფლებაზე არ ხდება საზოგადოების მხრიდან გარკვეული თვალსაზრისით ზეწოლა, შეხსენება, მოთხოვნების დაყენება, ნებისმიერი ხელისუფლება შეიძლება გაზარმაცდეს. ეს არის ისეთი ელემენტარული ჭეშმარიტება, რომელიც ყველა ქვეყანაში ამართლებს. ამიტომ მედიას დიდი როლი გააჩნია ყველა სფეროში, მათ შორის გარემოს დაცვაში და ფიქრობ ძალიან კარგ საქმეს ვაკეთებთ ამ ხრივას. დღეს ვისაუბრებთ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს თემაზე, ერთ-ერთ უმწვავეს პრობლემაზე, რომელიც გარემოს დაცვის სფეროში არსებობს სოფლიოს მასშტაბითაც და საქართველოსში სამწუხაროდ ამ ხრივ კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობა ვიდრე გავითარებულ ქვეყნებში მით უფრო. ნარჩენების მართვა და საყოფაცხოვრებო მყარი ნარჩენები, სხვა ტიპის ნარჩენები გახდა გეოლოგიური მასშტაბის პრობლემა სოფლიოსათვის და კუნძულებსაც კი აშენებენ ნარჩენებისაგან, ნაგვისაგან იაპონიაში მაგალითად, იმიტომ რომ მათ მიწის ნაკლებობა გააჩნიათ და ამ კუთხით გადაწყვეტეს ჩენების დადებითი გამოყენება. თუმცა უფრო გავრცელებული მეთოდებიც არსებობს, ეს არის გადამუშავება, ეს არის ხალახალი გამოყენება ნარჩენების და სხვა მრავალი. ამ ხრივ საქართველოში არსებობს თელირიგი ტრადიციები, თუმცა განსაკუთრებული პრობლემები არის შეგროვების ეტაპზე, განცალკევებით შეგროვების კუთხით, რაც აფერხებს თუნდაც გადამუშავებელი ტექნოლოგიების განვითარებას. სახელმწიფო, ჩვენი სახელმწიფო მეოთხე ხელისუფლება უკვე ჯერჯერობით ვერ ახერხებს ამ სისტემის ამუშავებას, არის ეხლა მცდელობა კანონმდებლობის ასე ვთქვათ მიღებისა. თქვენ წარმოიდგინეთ, ამდენი წლის განმავლობაში 25 წელია დამოუკიდებელი საქართველო არსებობს. საქართველოს არ დააჩნდა დღემდე ნარჩენების მართვის სრულფასოვანი კანონმდებლობა, საკანონმდებლო დონის დოკუმენტიც კი. აი ამ დოკუმენტის შექმნა ეხლა იგეგმება და პრაქტიკულად მიღებულია შეიძლება ასე თქვას და მასზეც ვისაუბრებთ ამ სფეროში არსებულ პრობლემებზეც და მე წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს. საქართველოს გარემოს დაცვისა ბუნებრივი რესურსების მინისტრის პირველი მოადგილე ბატონ თემურ მურგულია გახლავთ ჩვენი სტუმარი, მაგრამ სანამ მასთან დავიწყებ საუბარს, მინდა სოფოძიგოს სიუჟეტი წარმოგიდგინოთ, რომელიც ამ სფეროში არსებულ სიტუაციას ეხება. ჩანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემების თანახმად დღეისათვის ადამიანის 85 მძიმე დაავადების გამომწვევად სწორედ გარემოს დაბინძურებითაა გამოწვეული. ამ მხრივ კი ნარჩენების დაბინძურებას მოწინავე ადგილი უკავია. ნარჩენები დაბინძურდება ჩვენი არსებულ გარემოს ყველა კომპონენტი, ატმოსფერული ჰაერი, წყალი და ნიადაგი, რაც სიმსივნური, ალერგიული, ინფექციური და სხვა მძიმესი დაავადებების გავრცელების ერთ-ერთი უმთავრესი პირობაა. საყოფაცხოვრებო და სხვა მყარი ნარჩენების მართვა დღემდე საქართველოში ერთ-ერთ უმწვავეს გარემოს დაცვის პრობლემად რჩება. საქართველოში, სადაც 90-ზე მეტი მხოლოდ ეგრეთ წოდებული ლეგალური ნაგავსაყრელი პოლიგონია, მხოლოდ ორი შეიძლება საერთაშორისო სტანდარტებთან მიახლოებულად ჩაითვალოს. ქვეყანაში მაგარად კიდევ 1000-ზე მეტი სტიქიური ნაგავსაყრელია. სპეციალისტები ტების არის ზემოთ ხსენებული ორი ნაგავსაყრელიდან ერთ-ერთის ლილოს ნაგავსაყრელზე არსებული მდგომარეობაც ძალიან შორსაა თანამედროვე ევროპული სტანდარტებისგან. თბილისთან დიდი იმედი ჰქონდა, რომ აშენდა ახალი კარგი გადასარევი თანამედროვე ნაგავსაყრელი, როგორც ჩანს, მისი ოპერირება არ მიმდინარეობს ისე, როგორც საჭიროა. ყოველ შემთხვევაში იქიდან ნაგვის ატაცებას ქარი ვერ უნდა, ქარის საშუალებით ატაცება ვერ უნდა ხდებოდეს, ის თუ ნორმალურად ოპერირებს, მეტყვი ის ყოველ დღე უნდა იფარებოდეს, ყოველი შემოტანილი პორცია ნაგვის უნდა მაშინვე იფარებოდეს მიწით და ხდებოდეს დატკეპნა. ეტყობა ეს არ ხდება. ხა იქ შესვლა და შემოწმება შეუძლებელია და არანაირ რეალურად რა ხდება იქ, მაგრამ იმის გამომდინარე იქიდან რა ხდება მის გარშემო, შეიძლება ვიმსჯელოთ, რომ სათანადო დონის ოპერირება იქ არ არის. მოქმედ ნაგავსაყრელზე არანაკლები საფრთხის შემცველია ეგრეთ წოდებული დახურული ნაგავსაყრელი პოლიგონები. ამის თვალსაჩინო მაგალითად გამოდგება ეგრეთ წოდებული გლდანის ნაგავსაყრელი, რომელიც ასე ვთქვათ თვალხილული ეკოლოგიური უბედურების ზონად ქმნიდა, თუმცა არც მისი დახურვის შემდეგ გამხდარა ის ზუსაფრთხო გარემოსა და ადამიანების ჯანმრთელობისათვის. მიუხედავად გარკვეული პროგრესისა თბილისის ბევრუბანში, განსაკუთრებით კი მის პერიფერიულ ნაწილში დღემდე პრობლემატურ ხასიათს ატარებს ნარჩენების შეგროვება გატანის საკითხიც. ამ მხრივ განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა კი ჩვენი ქვეყნის რეგიონებშია, განსაკუთრებით სოფლებშია შექმნილი, რომელთა 70-80%-ში საერთოდ არ ხორციელდება ნარჩენების ორგანიზებული შეგროვება. აღსანიშნავია, რომ წელს საქართველოს პარლამენტს განსახილველად წარედგინა კანონპროექტი ნარჩენების მართვის შესახებ, რომელმაც ამ სფეროში უნდა დააწესოს ერთიანი მიდგომები.
ისე ხდება ნარჩენების მართვის იერარქიას, ნარჩენების პრევენციას, ხელახალ გამოყენებას, ნარჩენების რეციკლირებას, ნარჩენებისგან ენერგიის აღდგენას, ნარჩენების განთავსებას. Ეს ცნობილი იერარქია და აი ძირითადი საფუძველი ქვაკუთხედი თუ შეიძლება ასე ითქვას, ამ კანონ პროექტის გახლავთ აი ეს იერარქია. Კოდექსი ითვალისწინებს ნარჩენების ძირითად პრინციპებს, ითვალისწინებს ნარჩენების მართვის დაგეგმარებას, კოდექსი ითვალისწინებს მუნიციპალური ნარჩენების მართვას, სახელმწიფო ნარჩენების მართვას, ნაგავსაყრელების მართვას, ნაგავსაყრელების კლასიფიკაციას, კატეგორიას, თვითონ ნარჩენების კლასიფიკაციას ევროკატალოგის შესაბამისად, ნარჩენების ნებართვას, ნებართვებს და რეგისტრაციებს, ასევე ნარჩენების სახელმწიფო აღრიცხვას და ანგარიშ შექმნას. Ნარჩენების მართვის სფეროში აღიარებულ ყველაზე მნიშვნელოვან პრინციპად გარემოს დამცველების სწორედ ნარჩენების რაოდენობის შემცირებას მიიჩნევენ, რისთვისაც მთავარია მისი რაც შეიძლება მეტი წილი იქნას გადამუშავებული, ხოლო ამ წილის გასაზრდელად ყველაზე ეფექტურ გზად სწორედ მოქალაქეების მიერ მათი საწყის ეტაპზე დახარისხება ითვლება. Ყველაზე ცუდი და ყველაზე არასასურველი უბრალოდ რაც ხდება ეხლა ის არის რომ ნარჩენები ყოველგვარი დახარისხების გარეშე გადის ნაგავსაყრელზე. Ანუ არ ხდება წარმოშობის წყაროშივე ნარჩენების დახარისხება და იმ სასარგებლო ნედლეულის გამოცალკევება, რომლის გადამუშავებაც შესაძლებელია საქართველოში. Მათ შორის არის პლასმასის ნარჩენები, პეტპლასმასი განსაკუთრებით, მაკულატურა და კიდევ სხვა სახის ნარჩენები. Გადამწყვეტი როლი მაინც სახელმწიფოს და ხელისუფლებას ეკისრება, რადგან სწორედ მან უნდა უზრუნველყოს ნარჩენების მართვის თანამედროვე, მდგრადი განვითარების პრინციპებზე დამყარებული სისტემის შექმნა, მათ შორის ნარჩენების განცალკევებული სახით შეგროვებისათვის საჭირო ინფრასტრუქტურის შექმნა. Ჩვენ დავრუნთ ეთერში, დღეს ვსაუბრობთ გარემოსდაცვის მინისტრის პირველ მოადგილესთან ერთად ნარჩენების მართვის სფეროში არსებულ მდგომარეობაზე და იმ მცდელობაზე, რომელიც მათი მხრიდან ამ სფეროში ნამდვილად სახეზია და რამდენად სრულფასოვანია ეს მცდელობა, ანუ ახალი გამოდლობის შექმნა, სრულფასოვანი გამოდლობის პირველად შექმნა უფრო სწორედ, ამაზეც ვისაუბრებ და ვისაუბრებ ცალკეულ პრობლემებზე, როგორიც არის ნაგავსაყრელები, როგორიც არის გატანის საკითხები, მათი განცალკევებული შეგროვება და ასე შემდეგ. მე მინდა შეგახსენოთ ჩვენი ეთერის ცხელი ხაზის ტელეფონის ნომრები 2-2-38-139-2-38-139 დარეკეთ. Კითხები დაუსვით ბატონ თემურს. Გარდა ამისა, მოგვაწოდეთ ინფორმაცია თქვენს უბაში, თქვენს სახლთან, თქვენს სამსახურთან ახლოს ხდება თუ არა სტიქიური ნაგავსაყრელი ან ნარჩენების გატანა რამდენად სრულფასოვნად ხორციელდება, რაიმე პრობლემას ხوار წარმოქმნის ამ მხრივ. ჩვენ ასეთი ფაქტები ბევრი ვიცით, თუმცა ასეთი ფაქტების გაჟღერება კარგი იქნება როგორც მაყურებლებისთვის, ასევე სხვა ორგანოების წარმომადგენლებისთვის, რომელსაც შეიძლება ეხებოდეს გარემოსდაცვის სამინისტროს გარდა ამ საკითხების მოგვარება. საუბარი მაქვს პირველ რიგში მერიაზე, რა თქმა უნდა, თბილისის შემთხვევაში. ბატონ თემურ, მოდით თქვენი შეფასებით დავიწყოთ კანონ პროექტით. თქვენ ხართ ინიციატორი ამ კანონ პროექტის მიღებისა, რომელსაც ნარჩენების მართვის კოდექსი ეწოდება. რა კონკრეტული შედეგების მომტანი იქნება მას შემდგომ, რაც ის იქნება მიღებული? ალბათ მალე მიიღებენ, ხო? მოგესალმებით, მინდა მივესალმო თქვენს მაყურებელს და მსმენელს და ძალიან დიდი მადლობა გითხრათ სანამ გადავალ ძირითად საკითხზე მოწვევისათვის. თქვენ მადლობა მოგზაურობა. ჩვენ ძალიან აქტიურად ვცდილობთ მყარი ნარჩენების საკითხის საზოგადოებამდე მაქსიმალურად ინფორმაციულად მიტანას. ცდილობთ საზოგადოების ჩართულობის გაზდას, ეს არ არის საკითხი, სადაც სახელმწიფო შეიძლება მარტო იყოს და მარტო მიაღწიოს წარმატებას. საზოგადოების აპატიეთ ერთი ზარი შემოვიყვანოთ და გავაგრძელოთ საუბარი. გისმენთ? მოგესალმებით. მე მაქვს თქვენთან ასეთი შეკითხვა. მე უკვე რამოდენიმე ხანია ვაგრძელებ მაკულატურას. მოყავს ყუთებში, მაქვს დახარისხებული, მოყავს ცალკე და ესე ფურცლები ცალკე, მაგრამ ვერთად ვერ მიიტანი, იმიტომ რომ მე თავად არ მაქვს შესაძლებლობა. 80 წლისა ვარ და არ მაქვს საშუალება სადმე მივიტან. ქალბატონო, ან ჩემი ნომერი ჩაიწერეთ, იმიტომ რომ ახლა კარგ საქმეს აკეთებ და მადლობის მეტი რამე თქვის. ო, ესე იგი 5-9-731-222 ჩაიწერეთ. არა, დაგვირეკეთ და რაღაცნაირად დაგაკავშირებთ. ჩვენ რა თქმა უნდა ეს წარმოება ჩვენი არ არის, მაგრამ იმისთან დაკავშირებთ. გარდა მაგისა, გადამწვარ ელექტრონატურებს ამას არ აგროვებს, არავინ. აი, რაც შეეხება ნატურებს, ისინი მათი ნაწილი სახელმწიფო ნარჩენებში, ასე ვთქვათ, გადის და ითვლება, ამაზეც ვისაუბრებთ. ბატონო თემურ, მოდით კანონის დადებით ხარებს, რასაც თქვენ დადებით ხარებს მიიჩნევთ, ამაზე ვისაუბროთ და უკვე წამოვა, როგორც ვთქვათ, კონკრეტული საკითხები თავისთავად. აუცილებლად, თუმცა მე უმორჩილეს ავთქვათ, რომ 5 წუთი მაინც მომცეთ იმისათვის, რომ შევძლო ამ კანონის შესახებ ძირითადი საკითხები განვარცო. პირველი, თქვენ სწორად ბზანეთ, კანონი არის ახალი, აქამდე ასეთი პრაქტიკა არ ყოფილა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის
am tavrobis, anu mi-ar gulis, mimdinare management, sa ministru, sa halim tavrobis, orietas, tormetes, pirveli octombrie, și de măsuri tavrobis, inițiativa ta, uidam volunde, miturom, am tipis probleme, iar este sa quanzorom, sa zoga doeba, sunam ugoros, heli suplimam, tuca sa zoga doebi, și artul lobit. Rar, am canun și ahali, rar, nișolovan. Pirveli, scuiam zanetrom, rig, tvitmartologe, și arhteba, nagus gatanis organizația. Canonul italienesc asupra bas, tweet martelul bis, narcene bis martuis, ce mișe mușeau bază, da, mișe drum implementația zda, da, zalien, argia, heli suplebas, da, sam ministru, sak, reagire bis instrumente, bi, mișe tu sunt tu, romelime, tweet martelul ba, ugulul opasakete, sam valdebule bis, man, muahtino, ce sa va misi reagire bada, ubizgo, san, aizuloski de bas, aset tweet martelul bi, Supasovna, ce asulon, aset. Ravade bi mie ce mat, sami sunt. Într-o dreptă, obi, umorul să băși ar funcționa în sistemul ăsta, ert. Ar funcționa, se mit orom, canon iar are samo cu de boli. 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 Canon iar are Speroși dahmarebas, tavazot, specialiste bismom za debaș dahmarebas, tavazot, asevi dahmarebas, tehnicuri uzrumul copistuis, da mogi să ne bat ce sama misi, mancanizda, ce sama misi, urne bizgareșe, practicula, da se ghi, ne bismeriti, bizganateleba, informația, ara adecvaturiam, holod, imisiu, sunt probleme, a bucurat. Tumca, isu, da, isu, tu romeli, mi-tu, foarte dobă, ikneba, upasuhul izgăbut, a vis mokala, ke bismar, ce engo ikneba, da kvapski devot, sam canon ismi hedit, instrumente bi. Canonii, pirueli mosmenit, comitetele ze mosmenlia, da, mirebulia, moconebulia, momdevno cu idaci, me, როგორც საპარლამენტო მდივანი, პირველი მოსმენით უკვე საპარლამენტო სესიას წარუდგენ ამ კანონს. Რა არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი იყო თქვენ სიუჟეტში, რომ პრობლემა არის პლასმასის წინასწარი დამუშავება, მარტივად ვთქვა, მათ შორის პლასმასის აღდგენა, ქაღალდის აღდგენა, იმისთვის რომ ამ პრობლემის ძირითადი ნაწილი გადაწყდეს, ანუ საიდანაც მოდის არსი პრობლემის გადაწყდეს ჩვენ შემოგვაქვს არა დაუყოვნებლივ, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად შემოგვაქვს ორი ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი. Ეს არის სეპარაცია, რომელიც მომდენო 3 წლის მანძილზე ამოქმედება მთელი საქართველოს მასშტაბით. Არა, არა, ადგილზე სეპარაცია, ანუ იქნება განცალკევებული ურნები. რასაც ხვია სეპარაცია. მთელი საქართველოს ტერიტორიაზე? მთელი საქართველოს ტერიტორიაზე ჩვენ მომდენო 3 წლის მანძილზე ეტაპობრივად ამოქმედებთ სეპარაციას. Და გახდება 3 წლის თავზე სავალდებულო? 3 წლის თავზე ყველა ამოქმედებიდან 3 წლის თავზე ყველა თვითმმართველობა დაიწყებს სეპარირებას. კარგით, მოდით ასაკაუსოთ, რომ ეს არ იქნება ევროპული სეპარირება 4, 5 და 7 ურნითაც. აბა რამდენი ნაწილად? 2-სა და 3 შორის მიდის ახლა არსებითად განხილვა. რატო 2-3 და რომელი 2-3-ია ეს უკვე? აი მამაში ამიტომ გეუბნებით, 2-3-ის განხილვა მიდის. ერთი ყველა ვარიანტი ეს იქნება აღდგენადი, რაც არის და ამაში ალბათ მოხდება პლასმასის შუშა ქაღალდი. Da, შესაბამისად საყოფაცხოვრებო ნარჩენების გაყოფის საკითხიც, ანუ 2 და 3 რა უნდა იყოს, სველი და არასველი, აქ მეორე ნიუანსია, რომელზეც ექსპერტები ჯერ კიდევ შეძლებენ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია არა მარტო სეპარირება, არამედ ამის შემდგომი გადამუშავება. Თუ გადამუშავებაში არ წავიდა და მეორე ძალიან გთხოვთ რომ მათქმევინოთ, ეს არის გაფართოებული პასუხისმგებლობა მწარმოებლების, მათ შორის იმპორტიორების, რაც იმას ნიშნავს, რომ Coca-Cola-ს, Borjomi-ს, ან ნებისმიერი სხვა სასმელის, აკუმულატორის წარმოებლები და ასე შემდეგ, ვალდებული არიან შეფუთვის შემდგომ ბედზე იზრუნონ. Ანუ არ არის საკმარისი, რომ გაყიდო ბოთლი და შემდეგ დაივიწყო, ანუ ამის შეგროვება და შემდგომი გადამუშავება, განსაკუთრებით ახლა დაუშვათ წყლის შეფუთვის და საჭმლის შეფუთვის შემთხვევაშიც ეს იქნება სავალდებულო, თუმცა უფრო მნიშვნელოვანია დაუშვათ აკუმულატორებთან მიმართებაში, ზეთებთან მიმართებაში, იქ სადაც ანუ გამომუშავებული და გამოყენებული. Ანუ მათ რა უნდა გააკეთოთ? ჩასაბარებელი პუნქტები გახსნა? მათ უნდა მოახდინონ კონსოლიდაცია, რაც როგორც ხდება ევროპაში, ანუ ინდივიდუალურად გაკეთება ძალიან. Არსებობს გაერთიანებები მწარმოებლების და იმპორტიორების, რომლებიც მთელ მსოფლიოში, განსაკუთრებით ევროპაში ეს არის აპრობირებული პრაქტიკა, ისინი ერთად ახდენენ კონსოლიდაციას და ერთობლივად ახდენენ ამის შეგროვების და გატანის პუნქტების დანერგვას. მთელი საქართველოს მასშტაბით ეს ბუნებრივია ყველა დასახლებულ პუნქტში ვერ იქნება, მაგრამ ევროპაშიც არის ასეთი დისტანციების პრინციპი, ანუ მაგალითად ყოველ 50 კილომეტრში უნდა არსებობდეს ასეთი პუნქტი, ჩვენც ეტაპობრივად ამ დისტანციების გზით წავალთ. გასაგებია, მოგეთ ცალსაკე გავყვეთ ჩვენ ამ საკითხებს, აუცილებლად მოდით სეპარაციიდან დავიწყოთ. სეპარაცია მოქალაქეების მიერ, ანუ მოსახლეობის მიერ.
გქვენთ რომ 2-3 კონტეინერი დაიდგებაო, ну ეს არის გაწყვეტილი 2-3, რატო 2-3 და არა ისეთივე, ასე ვთქვათ, რაოდენობის 4-5 და მეტი ისეთ გამოიყენება, როგორც ევროპაში. თუ მაინც თუ ხარჯი იყოს, ასე ვთქვათ, იქიდან გამომდინარე რომ თუ ადამიანებს მივაჩვევთ და თანთან ადამიანები მიეჩვევიან ამ სისტემას, სამ ნაწილად გაყოფენ თუ ხუთ ნაწილად პრინციპული ალბათ აღარ იქნება. ხო, მჯობია რომ იყოს უფრო მეტი რაოდენობად გაყოფილი, რომ უფრო ადვილი იყოს გადამუშავება და მოთხოვნა მეტი იყოს. მინდა გითხრას რომ ყოველი დამატებითი ურნა სამწუხაროდ ან შეიძლება საბედნიეროდაც გაცილებით ზდის ღირებულებას ამ ურნის მომსახურებისას. ანუ არ არის ისე რომ თუმცა მისი რეალიზაცია იოლდება უფრო. კი ბატონო, მაგრამ მაშინ უნდა არსებობდეს შესაბამისი წინაზე თქვი, თუ არ არსებობს შესაბამისი გადამამუშავებელი სიმძლავრეები. ასეთ შემთხვევაში უბრალოდ სეპარაცია ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ამას სეპარირებულად მივიტანთ ნაგავსაყრელზე და დაუყრით ისევ სეპარირებულად. აი ამაში შეგაგამათებით, მაგრამ მაამდე შევახსენოთ მაყურებლებს ტელეფონის ნომრები 2-38-139, 2-38-139. თქვენ რას ფიქრობთ დღეს რა მდგომარეობა, თქვენს უბანში, თქვენს ქალაქში, თქვენს რაიონში ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით და თუნდაც იმაზე გამოთვით აზრით, ხართ თუ არა მზად პირადად მიიღოთ მონაწილეობა ნარჩენების განცალკევებული სახით შეგროვებაში, ანუ სეპარირებული სახით შეგროვებაში. გულისხმობ რომ თქვათ ერთ კონტეინერში პირობითად ქაღალდი ჩაყაროთ, მეორეში ბიოლოგიური ნარჩენები, მესამეში ლითონი და ასე შემდეგ. ამისთვის ხართ თუ არა მზად და საჭიროა თუ არა ამ სისტემის სრულფასოვანი დანერგვა, ამაზეც თქვენი აზრი საინტერესოა. მე მინდა გათამაშებისათვის 18 წლამდე მოზარდებისთვის ერთ-ერთი არასამთავრობოს მცირე საჩუქარი გავათამაშოთ. ეს არის ეკოხედვა, არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელსაც გამოცემული აქვს საბავშვო ლიტერატურა ძალიან დიდი რაოდენობით ნარჩენების მართვის თემაზე. აი ეს არის მათი, ასე ვთქვათ, მცირე ძღვენი. Da, კითხვას დაგისვამთ და ვინც პირველი დარეკავს, დატოვოს აუცილებლად ნომერი, ვინც გიპასუხებთ იმ ადამიანთან და მოგების შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ პალიტრიდან წაიღოთ ეს გამოცემა. კითხვა ასეთია: 1 ტონა ქაღალდის გადამუშავების შედეგად დაახლოებით რამდენი ხე გადარჩება? ყველაზე ახლოს ვინც იქნება საკუთარი პასუხით შედარებით ზუსტ პასუხთან, ის მიიღებს აი მცირე პრიზს. რა შეეხება გადამუშავებელ ტექნოლოგიებს, ამაზე ვისაუბროთ, მაგრამ მაამდე ზარე შემოვიყავთ ეთერში. გისმენთ, ეთერში ხართ? გამარჯობათ. გამარჯობა. მოგესალმებით, კამაზ დაუშვილი, კომპანია დიოს წარმოსულებელი დირექტორი. ძალიან საინტერესო ინიციატივაა, მე გავუსმენდი, მე ძალიან მომეწონა. დიახ. ეკოლოგია ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ასევე მნიშვნელოვანია პლასტასის გადამუშავება. ახლა საუბარი იყო იმაზე, რომ კომპანიებმა თვითონ იზრუნონ იმასთან დაკავშირებით, არსებობდეს შესაძლებლობები გადამუშავების. როგორ ფიქრობთ თქვენ, აი პლასტასის ნარჩენი რა შემთხვევაში ფანჯრების სახით როგორ უნდა გადამუშავდეს და როგორ უნდა მოხერხდეს ამის? კი ბატონო, კარგი, ოღონდ რეკლამის შემდეგ იპასუხებს, საბზუხაროდ სარეკლამო პაუზა დაგვეწია. ნარჩენები ფართე სფეროა ძალიან და იმიტომაც არის ეს კოდექსი და არა კანონი, თუნდაც ამაში ჩანსულ ძალიან ბევრი დეტალისაგან შედგება ეს პრობლემატიკა. ზარი შემოვიდა, მაგრამ მოითმინეთ, რეკლამის შემდეგ შემოგიყვანთ. ჩვენ დავრუნდით ეთერში, როგორც მე მატყობინებენ, ჩვენ მცირე კონკურს ყავს გამარჯვებული. ეთერში შემოიყვანეთ, თუ შეიძლება სმენელი თუ მაყურებელი, ან დარეკოს კიდევ ერთხელ, კარგი იქნებოდა და ჩვენ მას აი მცირე პრიზს გადავცემთ. ონ პასუხი თუ მოვისმენთ, კარგი იქნება. ეთერში ბრძანდებით, გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. აი ეს ჩემი პასუხი იყო 17 ხე ერთ ტონა მაგულას. კი ბატონო, და ეს ესე იგი საბავშვო გამოცემების კრებული, რომელიც ნარჩენების მართვის თემატიკას უკავშირდება, თქვენია. მას დავტოვებთ საეთეროში და თქვენ ესე იგი თქვენ ნომერს თუ ჩააწერინებთ ახლა, როცა გახვალთ ეთერიდან, დაიკავშირდებიან აუცილებლად. დიდი მადლობა, რომ ხართ აქტიური და გიყვართ ბუნება და იცავთ მას. ის ჩვენ გვჭირდება გარდა ცხოველებისა და მცენარეებისა. ბატონ თემურ, თქვენ თქვით, რომ მრავალი სახის 4-5-6 სახის ნარჩენებად შეგროვებას დიდი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ საკამათოა გადამუშავებელი ტექნოლოგიები და მათი გავრცელება საქართველოსშიო. მე რამდენადაც ვიცი, ქაღალდზე არსებობს მოთხოვნა, მაგრამ შეგროვების პრობლემა, იმიტომ რომ არ ხდება მათი განცალკევებით ურნებში მოთავსება. შუშის გადამუშავებელი, თუ არ ვსვები, ორი ქარხანა არსებობს, ქსნის და მე მგონი კასპის არის მეორე. ლითონზე ხო განუსაზღვრელი და ამოუწურავი მოთხოვნა ექსპორტზე გადის ლითონის მასალები ჩვენგან. აი რისი გადამუშავება გახდა პრობლემატური? მე კიდე ერთხელ დავაზუსტებ ბანალაშა, მე ვთქვი რომ სეპარაციას მანამდე არა აქვს აზრი, სანამ შესაბამისი გადამუშავებელი სიმძლავრეები არ გამოიყენება. ხო და ხომ არსებობს მეთქი, აი თქვენ შეაფასეთ, კვლევა ჩაატარეთ ამ ხრევ? ჩვენ ძალიან აქტიურად ამით ინტერესდებით. მინდა გითხრათ რომ საქართველოს ყარი ნარჩენების კომპანია, რომელიც არის ყველა რეგიონული ნაგავსაყრელის გარდა თბილისისა და აჭარის, თუმცა აჭარის ოპერატორი,
ის მუშაობს ძალიან აქტიურად ნარჩენების გადამუშავების თემატიკაზე, ეძებს ინვესტორებს, ეძებს დაინტერესებულ მხარეებს. Მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი წინადადება არის ამ კუთხით, სეპარაციის პროცესის გარეშე პრაქტიკულად არავინ არ ინტერესდება. Ამიტომ ჩვენ ძალიან დეტალურად ინტერესდება. Ამიტომ სეპარაციაობით უფრო საჭიროა, ხო? ჩვენ ამიტომ ინტერესდებით იმ სეპარაციით, რომელიც შეიძლება დღეს ჩვენ ასეთი ტიპის ინვესტორი გვეუბნება, რომ თუ მე მექნება პლასმასი და მინა ერთად პირობითად გეუბნებით, იმ მოცულობები, რომელიც თქვენ გაქვთ საქართველოში და პრაქტიკულად 1000 ტონაზე ქვევით დღეში 1000 ტონაზე ქვევით. Არც ერთი გადამამუშავებელი ქარხანა, როგორც ჩვენ გვეუბნებიან ინვესტორები, მათთვის ინტერესს აწარმოადგენს პლასმასი და მინის გამოღება, ანუ საერთო გურნიდან განცალკევება პრობლემას აწარმოადგენს. ანუ ის რაც იყო ადრინდელი მიდგომები, როდესაც პლასმასი და ევროპაში ასაცხედავ, ჩვენ რო პლასმასი ცალკე იყო, მინა ცალკე იყო, ძალიან დიდ მოცულობებზე, ანუ ის რო ტიპიური ევროპული ქვეყანას $45,000 აქვს წლიური მთლიანი და პროდუქტი ერთ მოსახლეზე და ჩვენ გვაქვს $4,500, ეს ძალიან დიდი სხვაობაა იმისი, რომ ვიც ყარნარჩენებს. Ანუ თქვენ ამბობთ, რომ 2-2 3-3 სახის ნარჩენები რომ შეგროვდეს ერთად, მაინც იქნება პოტენციური ასეთ კომპანიის გადამუშავების საშუალება, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება გადამუშავების საშუალება, ჩვენ დავიწყებთ ამ მიდგომით და ეტაპობრივად ეკონომიკის დასთან, შემოსავლების დასთან ერთად ამას თუნდაც ორი ვითარებთ. მე ერთი რამე მინდა გითხრათ. ხოდი შამაზე გითხრათ, თუმცა კონკრეტულს არ დაგავიწყდეთ. 2-3 კატეგორიას რომ დაყოთ, თუმცა მე ფიქრობ მაინც ჯობია ევროპული მოდელის გამოყენება, მაგრამ ამას მნიშვნელობა ამცას არ აქვს. ეს მოდელი როდიდან შეიძლება ამოქმედდეს? მომავალ წლის ბიუჯეტში ჩანს სადმე თვითმფარველობის ან ცენტრალურ ბიუჯეტში? თუ როდიდან ფიქრობთ? მომავალ წელს ეს ვერანაირად ვერ ამოქმედდება. როდიდან ფიქრობთ? 3 წლის თავზე ყველა იქნება. მზადამაში შედება სერიოზული მომზადება. ეს არ არის უბრალოდ რომ არა, რეალურად ჩვენ დავდგამთ 2-3 ურნას და შესაბამისად ადამიანები დაუყოვნებლივ დაიწყებენ. ამას შედება საპილოტო პროექტები, ამას შედება საზოგადოების ინფორმირება, ტექნიკის შეძენა ჭირდება დიდი რაოდენობით. როდისთვის აპირებთ ამ დანახარჯის გაღებას ბიუჯეტიდან? ყოველწლიურად მომდევნო 3 წლის მანძილზე ჩვენ ეტაპობრივად დავხარჯავთ თანხებს იმისათვის, რომ 3 წლის თავზე ყველა თვითმმართველობა იყოს მზად. აი, მომავალ წელს სადმე აპირებთ საქართველოს მასშტაბით? მომავალ წელს ჩვენ სავარაუდოდ ქუთაისში დაიწყება ტრენინგები, მაგრამ არაგანაწილებული არასეპარირებული მიდგომა 2016-დან ჩვენ გვექნება საპილოტო პროექტები უკვე, ოღონ შედარებით რა თქმა უნდა მცირე რაიონებში. გასაგები. თუმცა მე ვერ დაგეთახმები იმაში, რომ მზაობა მაშინ არის აზრიანი და შედეგიანი, როცა ინფრასტრუქტურას არსებობს, იმიტომ რომ ადამიანები რომს უფრო განათლებულები გახდნენ, უფრო შეგნება აიმაღლონ ეკოლოგიური ამ შემთხვევაში თუ არ იქნება ის უბნები, რომელზეც საუბრობდით, ბუნებრივია იმ ქალბატონის არ იყოს, რომელიც ეგარ ეკავდა, შეიძლება თავისუ შეინახონ განცალკევებით, მაგრამ ისევ საბოლოო ჯამში ერთიანად მოხდება ნაგავსაყრელზე შერეული, ხო? სწორედ ამიტომ ჯერ მომზადდება ჩინოვნიკები, მომზადდება სისტემა და დაიწყება შეძენა ამ ყველა საჭირო პროცესებს. არა, ვერ ვასწრებთ, არა, ეს არის პროცესი, რომელიც ამთავრობამ დაიწყო. რომ დაიწყო, არცეთ ევროპულ ქვეყანაში ის არ შემდგარა 1 და 2 წელში. 1 და 2 წელში ამაზე ლაპარაკი იქნება უპასუხისგებლობა საზოგადოების წინაშე. აა, თუმცა რატომ არ შეიძლება რომ ნაწილში მომავალს დაიწყოს? სადოლაში არ შემდგარა არცეთ ევროპულ ქვეყანაში. მაშინ მე მზადა ვარ, ჩვენ ხო არ გვიჭესეთ მე თან ურთიერთობა. მე მზადა ვარ პრაქტიკა, რომელსაც თქვენ მიმითითებთ, რომ აი ამ ქვეყანაში 2 წელიწადში, 3 წელიწადში მე არ ვარ თელი ქვეყანა დაფანერგა, არა, საპრაქტიკას გეტყვით მე. პრაქტიკა არის ასეთი, რომ იდგება საკმარისი რაოდენობის განსხვავებული სახის კონტეინერები, ურნები და შემდეგ მათში საგამათლებლო პროგრამების წარმოების პარალელურად თანდათანობით იზრდება განცალკევებით შეგროვილი ნარჩენების რაოდენობა და შერეული სწირდება. რა თქმა უნდა. შესაბამისად, ურნა მაინც საწყის ეტაპზეა საჭირო, ხო? რა თქმა უნდა, თუმცა მანამდე უნდა იყოს საინფორმაციო კამპანია აუცილებლად, ანუ ურნის დადგმა არ არის საკმარისი. პარალელურად უნდა მოხდეს, იმიტომ რომ მარტო კამპანია რო იყოს, ურნა არ იქნება და სახში უნდა შეინახოს. საინფორმაციო ის რაც ჩვენი ევროპელი მეგობრები, რომლებმაც ეს გზა გაიარეს 27 ევროპის ქვეყანაში, გვეუბნებიან რომ უნდა დაიწყოს საინფორმაციო კამპანია, უნდა დაიწყოს ჩინოვნიკების მომზადება, უნდა შეძენილი იქნას ურნები, ურნის შეძენა არ არის საკმარისი, თუ ურნის გამტანი მანქანა არა გვაქვს. რა თქმა უნდა, ცალკე უნდა გაიწყოს. ამიტომ ეს ყველაფერი არის პროცესი, რომელიც ერთ დღეში ვერ შედგება, თუმცა ის მომავალ წელს თუ არა ეს არის მთავრობა, რომელიც დაიწყო პროცესი და დაამთავრებს აუცილებლად. რომ დაიწყო, კარგია. მართლა ეს ერთ-ერთი ის დაპირება, რომლის შესრულება მათ საერთო პროგრამის ნაწილს გულისხმობ, გადაწყვიტეს და კარგია, ხესებთან დაკავშირებით ეს პირობა დაირღვა, ნარჩენებს რომ დაიწყეს შესრულება, რა თქმა უნდა, კარგია, თუმცა ფიქრობ, რომ უფრო ჩქარას შეიძლება იყოს და ამაზე სხვა დროს ვიკამათოთ. ეხლა რა შეიძლება? ზადავარ მითითებებს. კარგი, სხვა დროს ვიკამათოთ, თუმცა ნუ დაწყება თავისთავად კარგია, მაგრამ იმედია ბოლომდე მიყვანილი იქნება ეს პროცესი. რაც შეეხება
ისეგი სახელმწიფო არჩევნების კატეგორიას. ამაზე რა ფიქრობთ? ანუ ცალკე ურნა იარსებებს ამისაც საკუპაცხოვრებო სახელმწიფო არჩევნებზეა საუბარი. მინდა გითხრათ, რომ სახელმწიფო არჩევნებისთვის არსებობს ცალკე მიდგომა, სამწუხაროდ სახელმწიფო არჩევნების შეკრება ეს არის განსხვავებული თემა, აბსოლუტურად არსებითად განსხვავდება. თქვენ მე დაახლოებით წარმოვიდგენია რას გულისხმობთ. გულისხმობთ თერმომეტრი, ბატარეიკა იგივეებული. ამისთვის დროთა განმავლობაში რა თქმა უნდა იქნება ცალკე ურნა, თუმცა ამ ეტაპზე ჩვენ ჯერჯერობით, ანუ სანამ თლიანად სრული სეპარაცია იქნება, შეგროვების პუნქტებისკენ უფრო ვიხრებით, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ამ ტიპის ნარჩენი და მენეჯმენტო. ახლა თბილისში გაცილებით ადვილია, მაგრამ მთელი საქართველოს მასშტაბით გაცილებით რთულია. ჩაბარების წახალისება რითნა მოახდინოთ მაშინ? ჩაბარების წახალისება ევროპის ანალოგიური იქნება, ანუ მაგალითად თანხას გადავხდით მიკროაკუმულატორების შემთხვევაში, ეს აპრობირებული პრაქტიკა არის მთელ ევროპაში. უფრო მაღაზიებში არის ასეთი ჩაბარებელი პუნქტები, ვიდრე ეს უბრალოდ ნაგავში გადაყრა არის. ან არის სპეციალური სვეტები, სადაც ამ ბატარეიკებს ხრი და შემდეგ ის რაღაც თანხას გაძლევს, ან რაღაც ბონუს, ან იგივე პროდუქტს ახავს. დიახ, ანუ შესაბამისად ამ ტიპის მიდგომა უფრო გონიურულად გვესახება დღევანდელი გადმოსახედიდან სოციალური ეკონომიკური რეალობის შეფასებით, ვიდრე ძალიან მასშტაბური. მე ერთი რამე მინდა გითხრათ. ამ ხრი ხომ არა გაქვთ ვადები? ძალიან რთულია, ძალიან რთულია საკითხი, რომელიც ეხება თანხის დადგენას, ფასის დადგენას ამ ნარჩენებისა. დღეს საზოგადოება რასაც იხდის ფას, მე ვიცი რომ არაპოპულარულ თემაზე ვსაუბრობ ახლა, მაგრამ რასაც იხდის 50 წელს რაიონებში ნარჩენების გატანისას, ეს თანხა არის აბსოლუტურად არაადეკვატური იმ ხარჯებისა, რომელიც საოპერაციო კომპანიებს, ანუ სახელმწიფო საოპერაციო კომპანიებს გულისხმობდა, არა კერძო კომპანიებს, იმიტომ რომ მათ შეიძლება მოგების არაადეკვატური მარჟა ჰქონდათ. სახელმწიფო კომპანიებსაც კი ძალიან უჭით იმ თანხებში, ანუ პრაქტიკულად ყველგან ეს არის სუბსიდირებული პროცესი. ჩვენ შეიძლება თავი მოვიტყუოთ და ვთქვათ, რომ დაუშვათ, მე არ ვიხდი თანხას 50 წელს მეც, მაგრამ გადასახადები, რომელსაც ჩვენ ვიხდით, მიდის ისევ ამ ნარჩენების თავიდან მოშორებაში და ანუ 1 GB-ის ნაცვლად მეორე GB-დან ვიხდით, რაც საბოლოოდ აკეთებ. ანუ პირდაპირ არ ვიხდით, მაგრამ იმის ნაცვლად, რომ უკეთესი სკვერი გქონდეს, უკეთესი გზა გქონდეს, უკეთესი სკოლა გქონდეს, უკეთესი ბაღი გქონდეს, რეალურად ნარჩენებში ხარჯავთ ამ ფულს. ამიტომ რაც უფრო გავზდით ჩვენ მოცულობას უნებისას, რაც უფრო გავართულებთ ამ პროცედურას, უფრო მეტი გვექნება გადასახადი და ამ სეპარაციის ძირითადი აზრი არის, რომ ისევ შემცირდეს ეს ხარჯი, ანუ თუ პლასმასი გადამუშავებაში წავალთ, ყველა მოქალაქე შეუმცირდება ამ პლასმასის. თემურ, თუმცა ვერ დაგეთახმებით ბოლომდე. თქვენ ხართ ეკონომისტი, მე ეკოლოგი და ამაში ვერ დაგეთახმებით, იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა კარგია, რომ შემცირდეს დანახარჯები გადამუშავებული დენგლეურის გამოყოფის და შემდეგ რეალიზაციის გზით. ეს ბუნებრივია კარგია, მაგრამ ეს ერთადერთი მიზანი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ნარჩენების პრობლემა უკავშირდება უპირველეს ყოვლისა გარემოს მდგომარეობას და შესაბამისად ჯანმრთელობას და სიცოცხლეს, რომლის დაცვაზე პასუხისგებლობა კონსტიტუციური ვალდებულებაა ხელისუფლების. აქედან გამომდინარე, მხოლოდ ესენ უშევხედავთ რამდენად გაიაფებს, ასე თქვათ, ოპერირებას ნარჩენების შეგროვების და განთავსების სისტემისა, იმიტომ რომ მას სხვა ფუნქციებიც აქვს. ეს არის ადამიანის ჯანმრთელობის გადარჩენა, დაცვა, თუნდაც ისეთი მძიმე დაავადებებიდან, როგორც არის ონკოლოგიური დაავადებები, იმიტომ რომ ნარჩენების განთავსების ადგილები, პოლიგონები, რომელზეც ასევე მინდა საუბარი, წარმოადგენს მათ შორის ონკოლოგიური დაავადებების მაპროვოცირებელ ფაქტორს, იმიტომ რომ წვა, განსაკუთრებით ნარჩენების წვა, სადაც ხდება და ესეთი ბევრია, წვის პერიოდში გამოიყოფა დიოქსინები, რადიოორგანული დამამიძრებლები, რომლებიც დამტკიცებულად კიბოს იწვევენ და სხვა სიმსივნურ დაავადებებს, ხომ? ამიტომ ასე ნუ ვიტყვით, რომ ხოლოს ეკონომიკური ფაქტორი არის აქტიური. მინდა მოგახსენოთ, რომ და რაც თავარია ჩვენს მაყურებელს ვუთხრა, რომ რამდენიმე დღის წინ სოფლიო ბანკის ოფისში გამართა ძალიან საინტერესო პრეზენტაცია, სადაც სოფლიო ბანკმა ძალიან წინასწარი, მაგრამ კვლევა წარმოადგინა გარემოს დეგრადაცია, ანუ გარემო პირობების გაუარესება, რა თანხებად უჯდება სახელმწიფოს. რამდენადაც ესე იგი შეიძლება ეს არ იყოს ადვილად დაკავშირებადი, საბოლოოდ ყველაფერი, ყველა იზიანი, მათ შორის ჰაერის დაბინძურება, რაღაცა ითარგმნება ჯანმრთელობის ზარალში, ჯანმრთელობის ზარალი იტალიური მონეტიზებადი, ანუ მე იმის გვამინდა, რომ ამ შემთხვევაში ეკონომისტები და ეკოლოგები წინამდებობაში კი არავად ერთ ხარესა ვართ, ანუ ეკონომიურობა პროცესის, რომელიც საბოლოოდ ამცირებს დაბინძურებას, ეკონომიკისთვისაც კარგი არის და შესაბამისად საზოგადოებისთვისაც კარგია. თუმცა წვანე ეკონომიკა, მოდით ერთ რამეს ვთქვით. წვანე ეკონომიკა, ეს არ არის მარტო ეკოლოგების ინტერესი, ეს არის ეკონომისტების ინტერესი და ეს არის კონკურენტუნარიანი ეკონომიკა. შესაბამისად ჩვენ წვანე ეკონომიკისკენ, იმიტომ კი არ ვისწრაფვით მხოლოდ რომ ეს კარგია და ჰუმანურია. ჩვენ იმისთვის ვისწრაფვით, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს
Concurentul Narianu s-a plimbat bazar. Da, dar mai sunt scle, a semnul și oloane, mi se tafe. Nagavsakralebi, რომლებიც დღეისაც არსებობენ ამ სიუჟეტში ციკლ საუბარი და ყველა მიცით, სამწუხაროდ ერთ-ერთი ვერ აკმაყოფილებს თანამედროვე სტანდარტებს, ჩვენ მოვაწერეთ ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებას ხელი, ნუ ევროპა იქით იყოს და ჩვენ ჯამთელობა პირველში ჩვენ უნდა გვაინტერესებდეს, ხომ? მარტო თვითმიზანი ხო არის ევროკავშირში ყოფნა, იქ შესვლა ალბათ მიზანია, იმიტომ რომ უკეთესად იყოს მოქალაქეების მდგომარეობა. Nagavsakralebi უნდა დაიხუროს. Realurat, arcetim, adganim, nu șeieba, lilos, ragas reabilitație, ce autor de stag, e rustav și arsebul nagau sacras, tu arstebi, ki de vertit arabe drug nagau sacral, liam, schua samuzat sameti, tu hanot, hmat sameti, urdici psa sahele, bene, stare, dat genilis, abulogiam și da sahuria. Es da huris procesi, rodis daic reba, tu hanui vara audit, tu gaut informații, am istavo baze, da conservație, tu mohteba, sulpasovan, tu mohteba, i se raz mohta gdanși, sa smica mi-a care scholut. Primul și italian, tu horom, ჩვენი ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტროში მუშაობის პერიოდში გაწეული უზარმაზარი ძალისხმევა რამდენიმე ნაგავსაყრელის დახურვაზე და შესაბამისად ევროსტანდარტებით მათ მოქცევაზე დარჩა საზოგადოების ყურადღება. გითხარი თუ არის რომელიმე მათგანი? მოგესალმებით, თელავში დაიხურა ნაგავსაყრელი, ქუთაისში მოხდა არსებითად ტრანსფორმირება, იმიტომ რომ ვერ ხურავ ჯერ ქუთაისში, ჯერ იდეას მოგახსენებთ. იდეა არის შემდეგი. თქვენ რას უწოდებთ დახურვას ესეც გითხარით? მოგახსენებთ. Primul lucru, ideea საქართველოში არის ასეთი, იმის გამო რომ სწორედ გადამუშავება შედგეს ნარჩენების, თბილისის გარდა არც ერთ რაიონს და ქალაქს არ აქვს იმხელა შესაძლებლობა რომ მისი ნარჩენების გვერდით დაიდგეს ქარხანა. Ანუ რაოდენობა არის მცირე. Холод რაოდენობა არის მცირე. შესაბამისად, холод რეგიონული მიდგომა უშველის საქართველოს ამ კუთხით. Ნარჩენების ყარი ნარჩენების მართვის კომპანია, სახელმწიფო კომპანია უკვე დიდი ხანია მუშაობს ამ რეგიონული ნაგავსაყრელების გახსნაზე. ქუთაისში არსებითად ახლა მე არ ვლაპარაკობ რომ ევროპის არა რა არ გახსნელა რეგიონული ნაგავსაყრელების მოზადება იწყება მუშაობა ამაზე. Მომდევნო 3 წლის მანძილზე პრაქტიკულად ჩვენ რეგიონული ნაგავსაყრელების დიდი ნაწილი, მათ შორის ქუთაისთან ძალიან დიდი ნაგავსაყრელი გაიხსნება. მომავალ წელს თუ არის რომელიმეს გახსნა დაგეგმილი? ფადოლაში ერთი და ორი წელიწადი რო ყოფნიდეს ასეთ დიდ პროცესებს ძალიან კარგი იქნება. არა, ნაგავსაყრელის მომზადება არც ისე რთული არ არის. მინდა დაგარწმუნოთ რომ ნაგავსაყრელი სარჯებთან და მებასთან არის დაკავშირებული. კარგი ნაგავსაყრელის მომზადება ეს არის ძალიან რთული სამუშაო, ჯერ ერთი, იმიტომ რომ ადგილმდებარეობის შერჩევა, მაგრამ ესეც შეიძლება. არა მარტო ადგილმდებარეობის შერჩევა. დავიწყოთ იმით, რომ კარგი ნაგავსაყრელი საჭიროებს წინასწარ მომზადებას იმისათვის, რომ იქ დაყრილმა ნაგავმა არ გაჟონოს მიწაში. მაგრამ ერთი წელი ამისთვის სრულიად საკმარისია. სამუშაოები ცნობილია ჩვენ. მე მზადავარ, კიდე ერთხელ ვაკ ძალიან საინტერესო ინფორმაციას გებულობ თქვენთან და ეფექტიანობასთან მიმართებაში. ჩვენი მუშაობის ეფექტიანობასთან მიმართებაში მიჩნევა ეს. ჩვენი ინფორმაციით ევროკავშირში რამდენი ხანი აშენებენ ერთ ნაგავსაყრელს? 2-3 წელი მიმდინარეობს მთელი პროცესი ნაგავსაყრელის დაპროექტებიდან და ამუშავებამდე. მე ძაჩია გახსნილს მინახავს და წამიკითხავს და მე მზადავარ, კიდე ერთხელ ვაკ იმდენად დამაეჭვეთ ჩვენი მუშაობის ეფექტიანობაში რომ მზადავარ ნებისმიერ. ანუ მე რას ოფიციალური ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით რომ სხვაგან შესაძლებელია უფრო სწრაფად ხდებოდეს ეს ყველაფერი. დაპროექტებაზე გიმიდა გითხრა. დაპროექტება მინიმუმ 6 თვე მიმდინარეობს ნაგავსაყრელის, მხოლოდ იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნიუანსი. მაგალითად ნაგავსაყრელი არ არის რომ მანქანა შევიდა და დაყარა. კიდევ ერთხელ ვაპარაკობ, ჯერ მზადდება ქვედა ფენა. იქ დრენაჟი წყალგამომტარი ფენა დრენაჟი. მიუხედავად იმისა რომ წყალგამომტარი ფენა მზადდება, დრენაჟირება მზადდება. დრენაჟირების მერე გაზის გამოყოფის დამჭერები და დამჭერები, ანუ კიდევ ერთხელ ვაგე, ეს არ არის რომ შევიდნენ ტრაქტორები, მოასუფთავეს მიწა და გაარქვეს ნაგავსაყრელი. დრო ჭირდება, თუმცა საკამათოა ერთ წელი ყოფა თუ ორი. მოაწყვის ბიუჯეტში არ გვაქვს ესე. არა, როგორ არა გვაქვს? ხუთ როგორც მახსოვს, მე უკვე წამოსული ვარ ინფრასტრუქტურის სამინისტროდან, მაგრამ საპროექტო დონეზე 15 მილიონი ლარი იყო ყარი ნარჩენების კომპანიისთვის მიმდინარე წელს ნაგავსაყრელების მუშაობის დასაწყებად. თუმცა ჩვენ ზოგადად იმედი გვაქვს, რომ გაცილებით დიდი რაოდენობით იქნება დახმარება საერთაშორისო დონორების მიერ, იმიტომ რომ საქართველოს მიმდინარე სოციალურ-ეკონომიკურ პირობებში საკუთარი სახსრებით იმ სტანდარტებზე გასვლა ძალიან გაუჭირდება. საბედნიეროდ მთელი მსოფლიო დაინტერესებულია მყარი ნარჩენების პრობლემის მოგვარებაში და ჩვენ ძალიან ტრადიციული პარტნიორები გვეხმარებიან ამაში ძალიან აქტიურად. ხო, თუმცა მხოლოდ ხვისიმედზე ყოფნას არ ივარგებს. მე ხო არ მითქვია რომ მხოლოდ ხვისიმედზე ვარ. სახელმწიფოც უნდა გაიგოს ალბათ. სახელმწიფო აუცილებლად აფიქსირებს თავის ინტერესს. მინდა უთხრა არაერთხელ მითქვა სხვადასხვა მედიაში და თქვენს
შემთხვევაშიც მინდა თქვა, ეს არის საკითხი, რომელიც პრემიერ-მინისტრის უშუალო კონტროლზე აყვანილი. ის, რა თქმა უნდა, ის უშუალო დაკონტროლებს ამ პროცესს და შესაბამისად არავის არ აქვს სურვილი პრემიერ-მინისტრის წინაშე უქმედუნა რომ გამოჩდეს და ამიტომ ყველა ძალიან მოტივირებულია ამ პროცესში. 2016-ში უკვე დამთავრებულ ნაგავსაყრელებს ნახავთ? რა თქმა უნდა, ისევე როგორც 2015-ში ნახავთ პროცესებს ნაგავსაყრელებზე მუშაობის. კარგი, და ჩელავის ნაგავსაყრელი დაიხურა და იქ პრაქტიკულად სუნის და გაფანტვის პრობლემა მოისპო. რა თქმა უნდა, იქ გადაფარვები და ყველაფერი უნდა გაკეთდეს. ქუთაისში ნიკიას მოსახლეობის მადლობები არცერთხელ არ გაჟღერდა ტელევიზიაში, ეს არის ძალიან ცუდი, თუმცა ჩვენ ქონდა ამის მსვლელობა, რომ გვეჩვენებია ქუთაისშიც ის რაც ხდებოდა ქუთაისის ნაგავსაყრელზე აღარ ხდება. არა მარტო წვა არ არის, პრაქტიკულად დაიფარა ზედაპირი, ის ცელოფნების ფრენა და საშინელი სუნი აღარ არის, თუმცა რა თქმა უნდა კიდევ ერთხელობა როგორ იქ დასარგავია ბალახი. აი ამაზე კითხავთ. გასაკეთებელია დრენაჟი, გასაკეთებელია გაზის. კი ბატონო, გასაკეთებელია. ეს საკმაოდ პროცესებია. მოდით მაყურებელს კიდევ ერთხელ შევასწავლოთ ტელეფონის ნომრები 2-38-139, 2-38-139 და გეტყვით თქვენს და ბატონ თემურს შევახსენებ კიდევ ერთხელ. მხოლოდ ხეების დარგვა ალბათ ამას არ გულისხმობთ, თქვენ გულისხმობთ იმას, რომ პროექტირება ჭირდება დახურვასაც, ხომ? როგორც აშენებას, ასევე ჭირდება კონსერვაციის პროექტი. რა თქმა უნდა. კონსერვაციის პროექტი ჯერჯერობით რომელიმე ნაგავსაყრელთან მიმართებაში ფიზიკურად თქვენამდე მოვიდა? გარემოს სამინისტრო ხო უნდა იყოს ჩართული ამ ექსპერტიზაში, ეკოლოგიურ ექსპერტიზაში ამგვარი საქმიანობის? კონსერვაციის პროექტი იხილება ქუთაისისთვის ჯერჯერობით, რაც ჩემთვის არის ცნობილი, და ასევე რამდენიმე რაიონული ნაგავსაყრელის დახურვაზე თვითონ შიგნით მიდის მუშაობა ყარინარჩენების კომპანიაში, იმისათვის რომ მე შემდეგ უკვე ჩვენთან ეს დასრულებული და ჩამოყალიბებული სახით იქნას წარმოდგენილი. სახელმწიფო კომპანიის შექმნა რატო გახდა საჭირო? სახელმწიფო კომპანიის შექმნის მთავარი რაციონალი მდგომარეობს იმაში, რომ არცერთ კომერციულ ორგანოს არ აქვს ინტერესი მნიშვნელოვანი მოგების გარეშე იმუშაოს ნარჩენების თემაში და ჩვენ სამწუხაროდ ისევ და ისევ ხაზი მინდა გავუსვა ამას იხდის მოსახლეობა ამ თანხებს და ჩვენ კომერციული ოპერატორი მყარინარჩენების თემაში მანამ სანამ გადამუშავება არ შემოვა ქვეყანაში და სანამ კომერციული რაციონალი არ გაუჩდება ამ თემას, მანამდე ბუნებრივია ჩვენ ვერ მივცემთ საშუალებას კომერციულ ორგანიზაციებს, რომ მხოლოდ მოგების კონტექსტში, ანუ შეკრების და განთავსების კონტექსტში მოგება ვერანაირად ვერ იქნება ჩადებული. ეს შეიძლება მხოლოდ იყოს ჩადებული გადამუშავებაში და თუ იქნება ინვესტორი გადამუშავების, ჩვენ ძალიან დიდი სიამოვნებით გამოცხადებული აქვს ყარინარჩენების კომპანიას ინტერესთა დაფიქსირება, მიუხედავად იმისა, რომ ზეპირად ძალიან ბევრი ინვესტორი აფიქსირებს ინტერესს, არც ისე ადვილი არის ამ გადამუშავებელი საწარმოს შექმნა მინდა დაგარწმუნოთ. საწარმოს შექმნა გადამუშავებელი რა საჭიროა? ხო არსებობს თბილისში ქაღალდის ფაბრიკა, რომელიც არის ისანში. როგორც მე ვიცი, ის 10-15% იყო დატვირთული ნედლეული, იმიტომ რომ ვერ აგროვებს. თუ სეპარაცია მოხდება, ბუნებრივია მას ექნება სურვილი რომ წაიღოს, ხო ეს მასალა? რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ქაღალდის გადამუშავებას კი ვლაპარაკობთ. ლითონზე თქვით, რომ ლითონზე არის მოთხოვნა ექსპორტის გადასვლა. ჩვენ ვლაპარაკობთ იმ ნარჩენების გადამუშავებაზე, რომელიც უკვე ყველა სეპარაციის და ყველა ამოკრების აღდგენის მიღმა დარჩა, თორე ის რაც აღდგენადია, იგივე პეტი, იგივე ქაღალდი, მეტალი, თუმცა მეტალი მინდა დაგარწმუნოთ, რომ ნაგავში, ანუ ყანარჩენებში მეტალის შემადგენლობა იმდენად მიზერულია, რომ მისი ცალკე სეპარირების საკითხი საერთოდ არ დგას. ანუ აქ არის პლასმასის თემა ძალიან მნიშვნელოვანი, აქ არის შუშა, აქ არის ქაღალდი და ორგანული განიხილება, რასაც უკაცრავად და ცველი მასა ქვია, ანუ ორგანული განიხილება ცალკე. ანუ პრაქტიკულად ის რაც საბოლოოდ დასამარხად უნდა წასულიყო, იქიდან ენერგიის აღდგენაზეა საუბარი, თორე ეს ის რაც გამოღებადია და აღდგენადია, ის ცალკე თემა არის აბსოლუტურად. თუმცა დღეს ისიც არ იმის გამოღებას არ ხდება. მინდა გითხრათ, რომ პრაქტიკულად ძალიან შემცირებულია პლასმასის მოცულობა, იმიტომ რომ ჩამბარებელი. თუმცა სტიქიურ ხასიათს ატარებს ეს მაინც დღეს. ხო, მოდით ასე ვთქვათ, ბიზნესის რეგულირების სურვილი, თუ ეს ბიზნესი საშიში არ არის გარემოსთვის და საზოგადოებისთვის, ჩვენ ნაკლებად ნახულობთ. ეს არის საშიში. ინფექციური დაავადებების თქვა თუ არაფერი და ეს როგორ ხდება ყოველს გვინახავს სამწუხაროდ ნაგავში. ჩვენ ნაგავში როგორ ეძებენ ბოთლებს? იქ სადაც არის წვა, იქ სადაც არის გადამუშავება, ყოველთვის ხდება გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის გაცემა, ამიტომ ასე სტიქიურობას. მე ვამბობ შეგროვების პროცესზე, არა გადამუშავება. არის შეგროვების პროცესი, მოდით ასე ვთქვათ, ყველგან შეიძლება ადამიანმა საკუთარ თავს ავნოს. ჩვენ გვაქვს გარემოს დაცვით ინფორმაციისა და განათლების ცენტრი, რომელიც ზუსტად იმაზეა ორიენტირებული, რომ მათ შორის ბევრ სხვა კარგ საკითხთან ერთად მათ შორის მყარი ნარჩენების შეგროვების და განთავსების პროცესში რა რისკები არსებობს, ამის შესახებ საზოგადოებას ინფორმაცია. კარგი, მოდი გატანის თემას დაუბრუნდეთ.
თქვენ თქვით რომ რაღაც გონირულ ვადაში უნდა დაიწყოს ყველა მუნიციპალიტეტში, ყველა რაიონში, ყველა სოფელში შესაბამისად შეგროვება ნარჩენების. წელს მე მომიწია ყოფნა ფშავში, ჩარგალში, ვაჟიშებო სახმუზეუმიდანაც კი ნაგავი ვერ გააქვთ, იმიტომ რომ თვითონ მუზეუმის კოლექტივი და ხელმძღვანელობა აგროვებს ამას ერთადგილას, მაგრამ გამტანი ამ ნარჩენებს არავინ არ არის იქიდან დღესაც კი. ეს მაში როცა ვაჟიშებოს მიმართ პატრიოტიზმი განსაკუთრებული უნდა კონდეს და ტურიზმზე თუ ლაპარაკობ, ტურიზმის თვალსაჩინოდ ერთ-ერთი ალბათ თვალსაჩინო ადგილი უნდა იყოს. როდის შეიძლება ველოდოთ ჩვენ კონკრეტულად ასე ვთქვათ მუნიციპალიტეტების მიერ ამ ვალდებულების შესრულებას დაახლოებით? პირველ რიგში ძალიან შეშფოთებული ვარ ჩარგალთან დაკავშირებული ინფორმაციით. ორი თვის წინ ვიყავი. მე ვიყავი დაახლოებით ორი თვეზე ნაკლები დროის წინ ვიყავი მეც ჩარგალში და ყოველ წელს დავდივარ და მინაკითხათ რომ ნაგავი მანდომაც არ შემიჩნევია ვაჟას. აა თვითონ სახმუზეუმის წარმომადგენლებმა გვითხრეს და ნახეთ ჩვენ თვალით. თუმცა თვითმმართველობას, ანუ მას მერე ეთყობა გატანილი იყო რაც მე, მაგრამ ეს არ არის თავარი ბუნებრივია, ახლა მოდით პირდაპირ თქვა. რა თქმა უნდა ძალიან ბევრი განსაკუთრებით სოფლად ნარჩენების შეგროვების და გატანის თემა პრაქტიკულად არ არის იმპლემენტირებული. სწორედ ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, ჩვენ არ ვლაპარაკობთ რომ ჩვენ ახლა დავწერთ იცით რომ სამინისტრო არის პოლიტიკის შემქმნელი. გატანის თემა პრაქტიკულად თვითმმართველობების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს კონტექსში ხდება, მაგრამ ეს იმას არის შესაძლოა ჩვენ დავწერეთ და დავივიწყეთ. ჩვენ არ ამარტო დავწერეთ ეს კანონი, ჩვენ ვეხმარებით მუნიციპალიტეტებს იმ გეგმის შექმნაში, მათ შორის ხარჯთ ეფექტური გეგმის შექმნაში, ანუ უბრალოდ კი არ უთხრათ რომ გაიტანეთ არ გვაინტერესებს, არამედ მაქსიმალურად ხარჯთ ეფექტური გატანა როგორ უნდა მოხდეს. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტროსთან ერთად მუშაობთ ტექნიკის მიშველებაზე. დონორებთან გვაქვს ამაზე საუბარი ძალიან აქტიური და რიგი ჩვენი პარტნიორები მზადარიან ამაში ჩაერთონ და რაც თავარია სახელმწიფო ზადარი და რეგიონების განვითარების ფონდი მუშაობს იმაზე, რომ ამ მიმართულებით მიეხმაროს თვითმმართველობებს. ეს არ არის სტიქიური პროცესი, ეს არის ძალიან კარგად გააზრებული სახელმწიფო ხრიდან და ჩვენი დონორებიდან. თუმცა უფრო კონკრეტულ ვადებს შემდგომ იმედია გავიგებთ მომავალში მაინც, იმიტომ რომ ვადები მაინც მნიშვნელოვანია. ეს სიტყვაზე იმერეთის რეგიონში 15 წელს დასრულდება, 16 წელს დასრულდება სამეგრელოში და ასე შემდეგ, თუ აი რა გრაფიკით შეიძლება დასრულებით დასრულდება 2025 წელს, იმიტომ რომ ამის დასრულება 1-2-5 წელს შეუძლებელია. ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა სოფელში 3 წლის თავზეც ვერ იქნება სრულად უზრუნველყოფილი ეს პროცესი, მაგრამ ეტაპობრივად ჩვენ მივდივართ იმისკენ, რომ საქართველოში მოგვარდეს ნარჩენების პრობლემა. თუ კიდევ ერთხელ ვაპარაკობ, თუ ქართული სახელმწიფოს ფინანსურ შესაძლებლობებს დაუმატებთ დონორების კეთილნებას, რომელიც არის საქართველოს დახმარების და ამ თანხებში თქვენ დაგვეხმარებით, ჩავატიოთ, რაც შეიძლება სწრაფად ამ პროცესის დასრულება, მე მზადავარ მივიღო ყველანაირი რეკომენდაცია, გავითვალისწინო ყველანაირი საერთაშორისო გამოცდილება. თუმცა ამ და ვიყო თქვენთან ერთად პასუხისგებელი საზოგადოების წინაშე. კი ბატონო, თუმცა არსებობს მოქმედი ხელისუფლების სამთავრობო პოლიტიკური ძალის საარჩევნო პროგრამა, რომელიც ჩემ დაწერილია, მე ავტორი გახლავართ ამ პროგრამის გარემოს ეკონომიკური განვითარების გარემოს დაცვის თავის და კარგად მახსოვს რომ იქ ეწერა რომ სხვათაშორის თელ საქართველოს არ ჩავწერეთ, იქ ჩავწერეთ ქალაქები. საქართველოს ქალაქებში 4 წლის განმავლობაში იგულისხმებოდა, იმიტომ 4 წლიანი პერიოდი დაიჭა ხელისუფლება, უნდა მოგვარებულიყო სეპარაციული შეგროვების სისტემის შექმნა. ანუ 4 წელიწადში ქალაქებში მაინც მივიღებს ჩვენ სეპარირებულ ნარჩენებს? ბანოლეშა, ალბათ, როდესაც თქვენ ამას ამზადებდით, ჰქონდათ საფუძველი იმისი, რომ ეს 4 წელი ყოფილიყო. შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ამ პოლიტიკურ განვითარების პლატფორმის ავტორი, იგი იმავე პროგრამაში და მინდა გითხრათ, რომ იქ რაც გვიწერია, ყველაფერს ძალიან კარგად მიუყვებით. რა შეიძლება ქალაქებში? ქალაქებში ხა ეს ხუმრობით, რა თქმა უნდა, რა შეიძლება ქალაქებში ხა ჩვენი ამოცანა, რა თქმა უნდა, არის რომ მაქსიმალურად სლიანი ვადით არის პროგრამა. მაქსიმალურად სწრაფად ჩავეტიოთ. მე გამიჭირდება დღეს ამ პასუხისგებლობის აღება, ნამდვილად პირდაპირ ვამბობ, თუმცა ამ თავრობის პირველი ვადის დასრულებისთვის ყველა მოქალაქე დაინახავს, რომ ეს ნება, რომელიც თქვენ პროგრამაში ასახეთ, იყო ურყევი და ამ მიმართულებით არ გაჩერებულა მუშაობა და რაც თავარია შედეგები დგება ყოველდღიურად. შეიძლება ეს სრულად ვერ დასრულდეს პირველი ვადის ბოლოს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებისთვის იმ საზოგადოების, რომელსაც უნდა რომ დაინახოს შედეგი მთავრობის მუშაობის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს და არის ურყევინების მაჩვენებელი, უკვე საკმაოდ ბევრს ნიშნავს, თუმცა რა თქმა უნდა, ჯობია რომ ყველაფერი დამთავრდეს. კარგი, იმედია საარჩევნო პროგრამის შესაბამის თავს ნაწილობრივ მაინც შეასრულებს ხელისუფლება მომავალ წელს, ისე რომ დავინახოთ თვალნათლივ, რომ ხევში არ ყრიან ნარჩენები და დაგავსაყრელები არ არის, ასე ვთქვათ, იბავენ მდგომარეობაში. გულშფელაძე, თქვენ ვერ ხედავთ ამ პროცესს დღეს ახლა? მე ვხედავ, რომ კანონმდებლობას იღებენ, კანონმდებლობა შეიძლება არ არის უფასოვანი, მაგრამ რომი არსებობს უკვე კარგია, მაგრამ
კონკრეტული შედეგები რო გამოშის, ამის უნდა ნახოთ ჩვენ ახალი ნაგავსაყრელი, უნდა ნახოთ ძველი დახურული კონსერვირებული და არა მიწამიყრელი და სეპარაცია რაც შეიძლება მაქსიმალურად შესაძლებლად მოკლე ვადაში უნდა დაიწყოს. ანუ სეპარაციის გარეშე გადამუშავებას არ გამოვა და არც დასამარხი და საბოლოო გასათავისუფლებელი ნარჩენების რაოდენობა შემცირდება. მაშინ მე გთავაზობთ ერთ რამეს. კვარტალში ერთხელ მომიწვიეთ და მე ჩაგაბარებთ ანგარიშს. კვარტალში ერთხელ თემატიკიდან გამომდინარე, ნახევარ წელიწადში ერთხელ მაინც მოგვიწვიეთ. ფუნქციაში ერთხელ მომიწვიეთ. კარგი, დიდი მადლობა. ჩვენ მომავალ შაბათში შევხვდებით ერთმანეთს, საუბრობდით ნარჩენებზე, ნარჩენები კი საქართველოში დღემდე ერთ-ერთ ძირითად ეკოლოგიურ პრობლემად რჩება. კარგად ზანდებოდეთ.